Ისფერიმ თები შერეკილების არაჩვეულებრივი გამოფენის და სხვა არაერთი ფილმის რეჟისორი ელდარ შენგელაია 83 წლის იუბილეს აღნიშნავს. კულტურის პალატა მისთვის ვარსკვლავის გახსნა სწორედ საიუბილეო თარიღს დაამთხვია. ვარსკვლავის გახსნის ცერემონიამდე რუსთაველის კინოთეატრში საზეიმო ღონისძიებაც გაიმართა, სადაც ნაჩვენები იყო ნაწყვეტები მისი ცნობილი კინოფილმებიდან. დარბაზში შეკრებილმა კოლეგებმა და მეგობრებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს ელდარ შენგელაიას შემოქმედება. ღონისძიებაზე სოხეშვილებმა და პრიმა ბალერინა ნინო ანანიაშვილმა საბოლეტო დასთან ერთად საცეკვაო ნომრებით შეასრულეს. მე სიმართლე გითხრათ, ესე არ ველოდი, მაგრამ გამოვიდა მე მგონი ემოციური საღამო და ეს მე ძალიან მომწონს, ესეთი იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად აი ხედავ რომ ხალხი ყმაყოფილი და ეს არის მთავარი ჩემს. ვარ ძალიან განებივრებული მაგარი რეჟისორებით. საქართველოში ყვნ ძალიან ბევრი სახელოვანი რეჟისორი. ჩემი უსაყვარლესი და გამორჩეული რეჟისორი გახლავთ ელდარ შენგელაია და გია დანელია. ამ ვარსკვლავს არ ხსნის დართო ქიტაშვილი და არც კულტურის პალატა. ამ ვარსკვლავს ადამიანეს, ვისი ვარსკვლავიც იხსნება მთელ საქართველოს მასშტაბით, უხსნის ხალხი, ის ხალხი, რომელმაც ეს ადამიანები ვარსკვლავად აღიარა. ყველა მისი ფილმი, აი დაწყებული პირველიდან ბოლომდე, ეს არის გენიალური. იმიტომ რომ ეგ არის უდიდესი რეჟისორი საქართველოში, ჩვენ მაგის დონის რეჟისორი არ აქვს, ეს არის წინდვალე, წარმოუდგენელი რეჟისორი. ელდარ შენგელაია ნამდვილად ცოცხალი ლეგენდაა და უდიდესი ვარსკვლავია, მას გაუხსნიან ვარსკვლავს თუ არა, ის დიდი ვარსკვლავია. დიდი ბედნიერებაა ელდართან მუშაობა. დიდი გაკვეთილია, დიდი სკოლა, არა მარტო როგორც მსახიობის და რეჟისორის, საერთოდ კაცობის სამშობლოს სიყვარულის თუ გნებავთ და ბევრი რამის. ელდარი სამაგალითო კაცია.